საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ. ბაბუ არტემი სამი წლიდან ახსოვს. ამ ასაკიდან მოყვება, როგორც წინაპარი, აღმზრდელი, მეგობარი, მასწავლებელი. მასთან მხოლოდ 27 წელი გაატარა. როგორც აყვანში ვიყავი, როცა სიმღერას მასწავლიდა, უკვე შეამჩნია რომ მათო სკოლის მენა მქონდა და შემდეგ რაც ჩემ თავი მახსოვს, ბაბუა მახსოვს. ის ეროვნული განძი, დიდმა მგალობელ მომღერალმა და ლოტბარმა რომ დაუტოვა საქართველოს. ბაბუა პირდაპირ ჩაფლული იყო ამ ჩანაწერებში, ჩაფლული იყო იმ რეპერტუარში, რომელსაც მათ ძველი მომღერლები ასრულებდნენ მაშინ და ყველაფერი ეს აისახებოდა მის მოღვაწეობაზე გუნდებში და მომღერლებთან. სულ ცდილობდა, რომ შერჩეული კარგი ვარიანტები ესწავლებინა მომღერლებისთვის. შემოქმედი სკოლის სამგალობლო ტრადიციის გადამრჩენი, დღევანდელობამდე შემომნახველი და მომავალი თაობისთვის გადამცემი. არტემ ერქომაიშვილი. გადაცემაში ეპოქის სახელები. ნაწილი პირველი. კვირას 17 იანვარს 16:45 წუთზე. ერთსულოვნების ეთერში.